დედოფლისწყაროში სოფლის მხარდაჭერის პროგრამა დასრულდა. Რა პროექტები განხორციელდა და რა იქნება მომავალში პრიორიტეტი? თემაზე ვრცლად ჩაგვერთვება მუნიციპალიტეტის მერი ნიკოლოზ ჯანიაშვილი. ბატონ ნიკოლოზ, გამარჯობა, მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ბატონ ნიკოლოზ, სანამ სოფლის მხარდაჭერის პროგრამაზე დავიწყებთ საუბარს, მინდა გკითხოთ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე, რა მითითებები მიიღეთ მერებმა ირაკლი ღარიბაშვილისგან? კი ბატონო, მოგესალმებით და მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენ ნამდვილად ჰქონდა შეხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, ძალიან ნაყოფიერი და საინტერესო შეხვედრა იყო. მთავარი დავალება და მთავარი მესიჯი, რომელიც ამოვიდა სახელმწიფოს მეთაურისგან, ეს არის, რომ მაქსიმალური ყურადღებით, მაქსიმალური მონდომებით, ენერგიით და ოპერატიულობით უნდა ვემსახუროთ ჩვენს ხალხს, ჩვენს მოსახლეობას, რაც შეიძლება მეტი კომუნიკაცია უნდა ქონდეს, უნდა ახლოს ვიყოთ ჩვენს მოქალაქეებთან, რათა ხალხიდან წამოსული ნებისმიერი საკითხის გადაწყვეტა მოხდეს დროულად, ოპერატიულად და რაც მთავარია, ეფექტურად. და მთელი მთავარი ლაიტმოტივი ამ შეხვედრის იყო ეს, რომ პრემიერი შეხვდა გამარჯვებულ მერებს, რა თქმა უნდა მინოცვები მიუწეთ და რა უნდა ვაკეთოთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ამაზე ქონდა საუბარი, რომ ცენტრალური ხელისუფლებიდან იქნება მაქსიმალური გვერდშიდგომა და ჩვენ ისედაც ვალდებულები ვართ, რომ რა თქმა უნდა ადგილობრივი ხელისუფლება უნდა ახლოს იყოს თავის მოქალაქეებთან და ის პრობლემები, ის გადაუჭრელი საკითხები, ან ის გამოწვევები, რომელსაც სხვალინდელი დღე მოგვიტანს, უნდა დროულად და ეფექტურად გადაუჭრათ ჩვენი ხალხის თანადგომით. ვაქცინაციასთან დაკავშირებითაც თუ მოგიწოდოთ ჩართულობა? Ну, რა თქმა უნდა, ამ თემაზეც იყო საუბარი, რომ ეხლა ნოუ-ჰაუ არ არის საქართველოში, მთელი მსოფლიო მედიცინა ერთრამეზე თანხმდება, რომ ვაქცინაცია არის გამოსავალი იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოხდეს დამარცხება ამ ვერაგი ვირუსის და ქვეყანა ნორმალური განვითარების რიცხვს დაუბრუნდეს და ქონდეს საშუალება შემდგომი განვითარებისა. და ამისთვის მოგეხსენებათ, რომ თავრობა ეფექტურ გადაწყვეტილებებს იღებს, სხვადასხვა წამახალისებელი ღონისძიებები არის ხოლმე და მაგალითად საპენსიო ასაკის მოსახლეობასთან, რაც ეს 200 ლარიანი ასე თქვა წამახალისებელი ღონისძიება დაიწყო, მკვეთრად გაიზარდა ვაქცინაციის რიცხვა, მოიმატა 1 დეკემბრიდან ისიც, რომ მწვანე პასპორტებით შემოდის, რაც მე იმით მაძლევს, რომ ვაქცინებული მოსახლეობის რიცხვს გაზდის, რაც უზრუნველყოფს უკვე ინფიცირების შემთხვევების შემცირებას და უფრო წყნარ და შვიდ რიცხვში გადასვლას ჩვენი ყოველდღიურობის. რაც შეეხება სოფლის მხარდაჭერის პროგრამებს, ძირითადად რა პროექტები განხორციელდა დედოფლისწყაროში? კი ბატონო, მოგახსენებთ, 28 პროექტი იყო გამოკვეთილი შეხვედრების შედეგად სოფლის მხარდაჭერის პროგრამიდან. 27 პროექტი უკვე დასრულებულია, შესრულებული არის, ერთი პროექტის განხორციელება მიმდინარეობს. ესენი იყო, ძირითადი მიმართულება იყო გარეგანათებები, ასევე მოგეხსენებათ, რომ საბავშვო ბაღები გადადიან ელექტროქურებზე და აღარ მოხდება ბაღში საჭმელის მომზადება გასკურებით და სამფაზიანი დენის შეყვანები იყო, ზოგან სპორტული მოედნის შემოღობა, ზოგან სპორტული მოედნის გაკეთება, ზოგან ბავშვთა გასართობი ატრაქციონების მოწყობა, ძირითად მიმართულება უფრო ბაღების კეთილმოწყობა და გარეგანათების თემები იყო. და როგორც გითხარით, 28 პროექტი გამოიკვეთა ამ შეხვედრებზე და 20-დან 27 უკვე დასრულებული არის და ერთ პროექტზეც მიმდინარეობს მუშაობა და დეკემბრის წრეში ესაც დასრულდება. ბავშვთა გასართობი ატრაქციონების მოწყობა იყო ერთ-ერთი წარმატებული პროექტი, თუ გეგმავთ მომავალში მსგავსი პროექტების განხორციელებას? რა თქმა უნდა, ჩვენ ისედაც საკმაოდ ძნელი გავაკეთეთ და ამ 2022 წელი ჩვენ გამოაცხადეთ ახალგაზრდობის წლად და მომავალ წლისთვის ძალიან ბევრი პროექტი, სპორტული მოედნები, ბავშვთა გასართობი ატრაქციონები და სხვადასხვა პროექტები განხორციელდება, რომელიც შეუწყობს პატარების და ასევე მოზრდილი მოზარდითაობისთვის ხელშეწყობას ცხოვრების რათა დაკავდნენ ცხოვრების განსაღწესით, უფრო მეტი შეხება ჰქონდეთ სპორტთან და უფრო განსაღწეთაობა იყოს. და აუცილებლად ბავშვთა გასართობი ატრაქციონები, მინი სტადიონები, იქნება ის ფეხბურთის, კალათბურთის, ფრენბურთის,
მომავალში საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს და მინიმუმ 12 ახალი სტადიონი შეემატება დედოფლისწყაროს და ალბათ დაახლოებით 8 ეხლა ამ დღეებს ჩამოყალიბდებით ბავშვთა გასართობი ატრაქციონი. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. გვესაუბრებოდა დედოფლისწყაროს მერი ნიკოლოზ ჯანიაშვილი.